Zombie apocalypse. ყველას გამარჯობს მეგობრებო, დღეს მე თქვენ აგესნით და გაჩვენებთ თუ როგორ ჩავიწეროთ ძველი whiteboard-ი, როგორც ვიცით whiteboard-ი განახლდა და ბევრს ეს განახლება არ მოეწონა, რადგან ხანდახან არის რომ ასოებს ფიგურებად გარდაქმნის, მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი არის ინგლისურ ცს რომ წერთ, ხანდახან წრედ გარდაქმნის. დავხუროთ ეს ახალი whiteboard-ი, შევიდეთ ბრაუზერში და აქ დავწეროთ Microsoft Whiteboard download. შემდეგ მივაწვეთ ამ ლინკს, რის ბოლოდაც ფაილ ჰორს აწერია. აქ ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ ნებისმიერი ვერსია. ჩემ შემთხვევაში ავირჩევ ამას. ცოტა ველოდებით და დავაწვეთ ამ ღილაკს free download. შემდეგ ისევ ცოტა დაველოდოთ და დავაჭიროთ start downloads. ჩვენი ფაილი იწერება და დაველოდოთ. გადმოიწერა ჩვენი ფაილი, ვაწვევით ამ ფაილს და გვეხსნება ესეთი ფანჯარა, სადაც გვაქვს ორი ღილაკი, reinstall და launch. ვაწვევით reinstall, ან თუ გაქვთ წაშლილი whiteboard-ი, დაჭერთ აი აქ იქნება install. ვაწვევით ისევ reinstall და რა თქმა უნდა ამ საიტის ლინკს დავტოვებ აღწერაში. დაყენდა ჩვენი whiteboard-ი, შეგვიძლია დავხუროთ ეს ფანჯარა. გადავიდეთ whiteboard-ში და როგორც ხედავთ, უკვე ჩატვირთვა სხვანაირია, მენიუც სხვანაირია, შევქმნათ ახალი დაფა და როგორც ხედავთ, ჩვენი ძველი დაფა დაბრუნებულია და ჩვეულებრივად მას გამოვიყენებთ, აქ შეგვიძლია ჩავთვალოთ ink to shape, ჩართულია და ფიგურებსაც კი ხაზავს. საკმაოდ კარგათაც. ვის მოეწონა ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და გადმოიწერეთ ჩემი არხი. შემდეგ ვიდეომდე.